მოგესალმებით ძვირფასო მომხმარებლებო რუბრიკა იპოვე შენი სტილი ახალი თემით თქვენთვის აგრძელებს მუშაობას. Გასულ კვირას ჩვენ ქალბატონებისთვის განკუთვნილ ტრენდულ საგაზაფხულო ფეხსაცმელებზე ვისაუბრეთ. Იქიდან გამომდინარე, რომ ახლა უკვე მამაკაცებისთვისაც ისეთივე მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელია მოდის ტენდენციები და თანამედროვე სტილი როგორც ქალბატონებისთვის, დღევანდელი ჩვენი რუბრიკის თემა სწორედ მათ ეთმობა და დღეს მამაკაცებისთვის განკუთვნილ ტრენდულ საგაზაფხულო ფეხსაცმელებზე ვისაუბრებთ. Მაშასე ერთად გადავხედოთ თუ როგორი სტილისა და დიზაინის მამაკაცის ფეხსაცმელებია მოთხოვნადი წლევანდელი გაზაფხულის სეზონზე. Mamakatsis garderobi წარმოუდგენელია sportuli ფეხსაცმლის gareshe. Წლევანდელ სეზონზე კი ტრენდულია სხვადასხვა მატერიისა და ფერის კომბინაციით შექმნილი სქელძირიანი sportuli ფეხსაცმელები. Კონტრასტული ფერებით გაწყობილ ფეხსაცმელთან ერთად უნდა აღვნიშნოთ, რომ აქტუალობას არ კარგავს მონოქრომული სტილის sportuli ფეხსაცმელიც. Ერთფერში გადაწყვეტილი სადა დიზაინის მქონე ფეხსაცმელი შეგიძლიათ შეუსაბამოთ ნებისმიერ ლუქს, მოირგოთ ყოველდღიურ ან კლასიკურ სამოსთან ერთად. Სეზონის ტრენდია რეტრო სტილის ფეხსაცმელიც. Ხელოვნური ტყავი, კონტრასტული ჩანართები, რეზინის ძირის დამშის ეფექტის დეტალები, მომრგვალებული თითი, სწორედ ეს მახასიათებლები გამოკვეთდა ხიბლძენს რეტრო სტილის ფეხსაცმელს. Mamakatsis მოთხოვნად საგაზაფხულო sportul ფეხსაცმელებს შორის ადგილს იმკვიდრებს ნაქსოვი, მაღალყელიანი წინდის სტილის დიზაინში გადაწყვეტილი sportuli ფეხსაცმელიც, სხვადასხვა ფერის კომბინაციით გაფორმებული ძირითა და ამოსაწევი ჩანართით გაწყობილი. Sportuli stilis ფეხსაცმელებთან ერთად მამაკაცის ხაზში აქტუალურია ტყავისა და ზამშის ჯუთის ძირით გაფორმებული ესპადრელებიც. მოთხოვნადია კრემისფერი და ქვიშისფერი ფერები. Tu უპირატესობას კლასიკურ სტილს ანიჭებთ, მაშინ წლევანდელ გაზაფხულის სეზონზე შეგიძლიათ თამამად მოირგოთ დახვეწილი დიზაინის მქონე ფეხსაცმელი, მცირედი, კრივი ქუსლითა და თასმებით გაფორმებული. Აქტუალურია შავი და ყავისფერი ფერები. Სეზონის ტრენდია ტყავის ლოფერები პრიალა ზედაპირითა და სქელი ძირით გაწყობილი. Იგი ერთ-ერთი პრაქტიკული აქსესუარია მამაკაცის გარდერობში. Tu თავისუფალი სტილი გიზიდავთ, მაშინ მამაკაცის საგაზაფხულო, ეგრეთ წოდებული ქლოგები თექის ტყავისან ზამშის მატერიით გაწყობილი სწორედ თქვენთვისაა. Გასაფორმებლად შეგიძლიათ მცირე დეტალის სახით დაურთოთ ლითონის შესაკრავი.